Temperaturis matebastan ertad khshiria kuchnatsravtan dakavshirebuli virusuli infektsiebi gansakutrebit risk jgups orsulebi da 0-dan 5 tsramde asakis bavshobi tsarmoadgenen. Ra simptomebi aks virusuli infektsiebs da rogor unda moiktsnen mokhalakhebi aset shemtkhovashi dghis ambebtan ojakhis ekima Monika Maglaferidze misaubra. Zirtadat sapkhulis periodchi imatebs Virusul infekcije bronis da kapšre buljaris kućnat slavtan. Da iz gamo i hateba, hebine bit da kućis kakšre bulji mokme da bit. Amitom, šoble bi kover najratun da već sad otrom, pa še bi pirveli rikši da vicuat infekcije bizgan. Infekcije bizgan da sve si ikulisme barom, hel ხშირად უნდა დაიბანონ ბავშვებმა ხელბირი არ უნდა მიიღონ მშობლის გარეშე საკვები ნივთიერება და მოერიდონ ვირუსულ თვითონ თუ ვინმეს აქ ისეთ ვირუსულ ინფექციებს. მშობლებმაც უნდა გაითვალისწინონ, რომ ბავშვები დღის პერიოდში, მზიან პერიოდში, ესე როდესაც არის შუა დღე პირველიდან 5 საათამდე არ გამოუშვან გარეთ. Ყავდეთ დაცულ მზიან გარეშე ადგილზე. Ძირითადად მშობლები აკეთებენ კიდევ რომ ბანაობდესაც სიცხე არის, ბანაობას ურჩევენ ბავშვებს რომ იბანაონ მზიან პერიოდში შუა დღეზე. Ეს ყოველნაირად აკრძალული არის. Ამ პერიოდში ყველაზე მეტად ორთქლდება ორგანიზმიდან წყალი და იწვევს ყველაზე მეტად გაციებას და გადახურებას. Თუ ღებინება შეამჩნევს დედა რომ ბავშვი აქ ღებინება, აუცილებლად უნდა მიმართოს ექიმს. Და უნდა შეუწყვიტოს ამ დროს ყველანაირი საკვები და უნდა მიცეს სითხე და სითხე უნდა მიეცეს ბავშვ მცირე რაოდენობით ულუფობით მაგალითად 1-2 ჩაის კოვზი 1-2 წუთში თუ შემდეგ კლავ განმეორდა ღებინება აუცილებლად უნდა მიმართოს ექიმს